Pane Chartešuli, Michail Saakašvilis წინააღმდეგ ბიზნესმენი პრეზიდენტს ტელეკომპანია მზის წართმევაში ადანაშაულებს. Chartešuli აცხადებს, რომ ზეწოლის შედეგად მან ტელეკომპანიის წილი პრეზიდენტის მიერ შეთავაზებულ სუბიექტზე გადააფორმა. ბიზნესმენი ხელისუფლებას წამძლა საკუთარი მედია საშუალებითაც იწყებს, რომელიც მაუწყებლობას ლონდონიდან განახორციელებს. Მოქალაქე Saakašvilis წინააღმდეგ კი მალე სარჩელი საერთაშორისო სასამართლოში შევა. Ქართულ მედია სივრცეში დაკარგული პოზიციების აღდგენას მანუშ ხარტიშვილი 8 წლიანი პაუზის შემდეგ აპირებს. დღეს ის ამტკიცებს, რომ ტელეკომპანია მზე უშუალოდ მიხეილ სააკაშვილის ზეწოლის შედეგად დათმო. Ოჯახის წევრებსა და პარტნიორებზე მოსალოდნელი საფრთხის გამო ბიზნესმენმა საკუთრება პრეზიდენტის სასურველ პირებზე გადააფორმა. ინგლისში მომზადებული განცხადების შინაარსი თბილისში მისმა პრესდივანმა გაახმოვანა. ჯერა, რომ ტელეკომპანია მზეს აუცილებლად დავიბრუნებ. სამართლებრივი ექსპერტიზა გავლილია მსოფლიოს წამყვანი იურისტებთან. ამავდროულად მომზადებულია სარჩელი მოქალაქე სააკაშვილის წინააღმდეგ. საქმის დეტალებს მისი კონფიდენციალობიდან გამომდინარე ამ ეტაპზე არ ვახმაურებთ. დარწმუნებულები ვართ, რომ ობიექტური საერთაშორისო სასამართლო მას ჩვენთვის მიყენებული ზარალისთვის სოლიდურ ფინანსურ სანქციებს დააკისრებს, რომლის განამოღებული თანხა ქართული თავისუფალი მედიის განვითარებას მოხმარდება. დევნილი ბიზნესმენის განცხადებას ტელეკომპანია დღეს არ გამოხმაურებია. არხის ხელმძღვანელობა ჯერჯერობით დამფუძნებლების განელის პოზიციის დადგენას. ტელეკომპანია მზის მეწილეთა სტრუქტურა 2005 წლიდან მუდმივად იცვლებოდა. Chartešvilis ბიზნეს ინტერესის ამოვარდნის შემდეგ ტელევიზიის საკონტროლო წილი გარკვეული პერიოდულობით ხელისუფლებასთან ახლოს მდგომი პირებისა თუ ლოიალურად განწყობილი კომპანიების ქონება ხდებოდა. დავით ბეჟუაშვილის საქმემც 2006 წელს ჯერ ქიბარხალვაში წვლიდა, შემდგომში კი ტელეკომპანია რუსთავიორის ძირითადი მეწილე გეომედია გრუპი. 2011 წლიდან მზის 90%-ს ლევან ყარამანაშვილი ფლობს, რომელიც რუსთავიორის ამავე ოდენობის წილის მესაკუთრეა. ყოფილმა ეკონომიკის მინისტრმა საქართველო 2005 წელს დატოვა და მას შემდეგ ის დიდ ბრიტანეთში ცხოვრობს. ქვეყნიდან იძულების წასვლის მიზეზად იმ დროს მასსა და პარლამენტარ დავით ბეჟუაშვილს შორის ბიზნეს ინტერესებზე წარმოქმნილი კონფლიქტი დასახელდა. სამართლებრივ დავამდე ვანო ჩხარტიშვილი ხელისუფლებასთან ბრძოლას საკუთარი მედია საშუალებით იწყებს. ლონდონში საერთაშორისო სამაუწყებლო კომპანია ბიზნესმენმა უკვე დააფუძნა. ქართულენოვან ინტერნეტ მაუწყებლობას ახალი მზერა მალევე დაიწყებს.